ჩვენს წინაშე იქნებიან ნიკა ლობილაძე და ნიკა ჩალათაშვილი დაიწყო მატჩი. Უფრო სწორედ თქვენ წინაშე იქნებიან აკადემია და ლელოს არასენსი და ჩვენ გაუძღვებით ამ შეხვედრას. მოგესალმებით, დაიწყო შეხვედრა ლელოს არასენსის მოთამაშეებმა მოახერხეს ბურთის მოპოვება და იქვე გადაწყვიტეს იერიშის მიტანა. მორკინალებმა შემდეგ ხაზზე გაიშალა ბურთი და ირაკლი ყიასაშვილი ცდილობს შეტევის გაგრძელებას. ყიასაშვილი შებოჭეს აკადემიელებმა. ახობაძეს გამოაქვს კვირიკაშვილზე, იქვე მორკინალები მეორე ხაზელი გაგა ჯღარკავა იყო ბურთით. კვირიკაშვილი კიდევ ერთი გადაცემა, ამჯერად უკვე მესამე ხაზელი თორნიკე ბუბუტეიშვილი ჩაერთო შეტევაში, თუმცა ბურთიც დაიკარგა. ხამბაშიძე გაიტანს ბურთს, იქვე მორკინალებს დაარტყმევინა. დაკარგეს ბურთი ლელოელებმა, პირველი შეტევა სცადეს, რომ ყოფილიყო რაც შეიძლება ენერგიული, თუმცა ამ ენერგიაში ცოტა სიზუსტე დააკლდა და დაკარგეს ბურთი. ვინაიდან ამინდი არ არის მაინც და მაინც ახარბიელო, წვიმა სველია მოედანი და შესაბამისად ის უფრო იოლად ფუჭებადია, ამიტომაც გადაწყდა გადმოეტანა თამაში ამ მოედანზე გვერდითა სათადარიგო სტადიონ, რომელიც ხელოვნურია. მანამდე აკატაბუცაძის ის გარღვევას შევხედოთ. პასი ისევ დაკარგეს ბოლო მომენტში ბურთი და სოსო მათიაშვილმა დაამიწა ბურთი საკუთარ ლელო. მოაწყო მატჩის მთავარმა მსაჯმა დია ამირხანაშვილმა მოთამაშეები ხაზზე. მოლი დააყენეს ლელოს არასენსის მოთამაშეებმა, ეს მათი ძლიერი კომპონენტია, შესაძლოა საუკეთესოც კი დიდათში. იყო ყოველ შემთხვევაში წელს ჩვენ ამდენი ლელო, ამდენი მოლი და ესეთი ინტენსიური მოლაობა შეიძლება ითქვას არ გვინახავს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მოაკლდნენ შემსრულებლები მოლში. ზაღინაძემ წაიღო ბურთი, ორი კაცი ბოჭავს მას, შეუკრეს ფეხები და გააჩერეს ბოლო-ბოლო. თუმცა ბურთი მაინც ლელოელებისაა და ჯარიმა. და ჯარიმდნენ. არ შეიძლება ბურთს შებოჭილი მოთამაშე ამ შემთხვევაში ეს გახლდათ. ორივე ბონუსკული. რაც შეეხება აკადემიას, აკადემიელებმა ჩაატარეს 4 შეხვედრა და 4-ვეში წააგეს. თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სანახაობის თვალსაზრისით ამ გუნდს არაფერი დაეწუნა. აი აქ მარჯვენა მხარე ფლანგი არჩია ჯიმი ღამბაშიძემ, შემდეგ კარგად იცეკვა და ბურთი გაატანა თორნიკე კალანდარიშვილს სოსო მათიაშვილმა. გრძელი პასი გაშალეს, არა კალანდარიშვილი ახლაა ბურთით, წეღან გოგლიძე იყო. გაათამაშეს ბურთი ღამბაშიძე. მოძღრუშვილმა შეცურებას სცადა, არ გამოუვიდა, ისევ თვითონ უნდა იწვალოს, რომ ეს ბურთი დაიბრუნოს, თორემ კონტრიერიში წამოიქნება. ღამბაშიძე დატოვა ბურთი თამაში, მოხვდა მის თანაგუნდელს და გადავიდა. კარგი მცდელობა ჰქონდა აკადემიას სიღრმიდან წამო. შეტევაშია ლელოს არასენსი, ძალიან მწვავე შეტევები. აქ დაუვარდა, აშკარად დაუვარდა ახობაძეს ბურთი. შეკინება იქნება ამჯერად უკვე აკადემიელები შეაგორებენ. ბუბუტეიშვილი ტრადიციული მიზანი ტერეფნის დროს აქ აბსოლუტურად არ გაეკარნენ და ესეთი პატარა პაუზა დაიჭირეს, ხო დუელის მსგავსი გამოუვიდა, თვალი თვალში გაუყარეს და ერთმანეთს კი არ გაეკარნენ მოთამაშეები. შემდეგ როგორც აი კარგი ცუდი ბოროტი, აი ზუსტად ეგ მუსიკა მქონდა, ახლა უბრალოდ ვერ ვიფიქრე, წავიმღეროთ ხო, მაგრამ მე მომერიდა, მაიც ყვა ვერ გაიგებენ როგორც საჭიროა. მოკლედ თამაშობს ლელოს არასენსი მეტოქის 22-ში, რევას დუგლაძემ დაარტყა ერთხელ, გამოთამაშდა ბურთი და ჯაბასი ხარულიძე წავიდა გამწავებაზე, თუმცა უკან ახევინებს აკადემია მეტოქეს. შემოატრიალებს ახლა ახობაძე აქეთ ბურთს როგორ ჩანს, ასეც არის. იგა გრიგალაშვილმა დაარტყა ბურთზე ჯერჯერობით ვერიბძვის, აკადემია არ უშვებენ ბურთამდე რაკში მეტოქებს. გძელი და ცუდი პასი ცოტა არ იყოს მეკო კვირიკა და დაიცვა აკადემია მაგ წარმატებით თავი. შემოაგდო სასტრაფოთ აკადემია ბურთის სოსო მათიაშვილმა, მოიგერია შორს. ირაკლი ყიასაშვილი ადგილზეა, თუმცა მას უკან დახევა უწევს. პირველი მცდელობით კი არა და მესამე მეოთხე მცდელობისა თუ ვერ დაიჭირა ეს ბურთი, შემდეგ უკვე მოიგერია. ხო, კარგი იყო აკადემიელთა მხრიდან. გაიმარჯვა ლელო სარასენსმა, რომელმაც 31-26 მოუგო აკადემიას და დაეუფლა კიდეც, გახდა კიდეც მესამე ადგილის მფლობელი, აკადემიელები მეოთხენი გახდნენ. მე ფინალი იყო ამის შემდეგ ბათუმსა და ბათუმსა და ჯიქსიორს. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ის თამაში სანახაობრივი თვალსაზრისით წინა სეზონის ერთ-ერთი საუკეთესო შეხვედრა იყო. ძალიან საინტერესო მატჩი გამოდგა. სოსო მათიაშვილი ბრწყინავდა პირდაპირი გაგებით ამ სიტყვის, ერთი ლელო შეგვიძლია მისი დადანაშაულება იმ მატჩში დაუფარეს ბურთი და თორნიკე ბუბუტეიშვილმა დაამიწა, მაგრამ მე ერთი ლელო თვითონ შექმნა, მეორე ლელო დადო საერთოდაც, კარში ურტყამდა შესანიშნავად, ასე რომ
ძალიან კარგი თამაში იყო. კარგად გაათამაშეს მასპინძლებმა ბურთი და გაიჭრა წინ. ლაზარიშვილი გაიარა რამდენიმე დამცველი, ინარჩუნებს ბურთს, ამოაგდო კიდეც. კარგი ერთი ოფლოუდი იყო საჭირო, ან უფრო სწორედ ეს ოფლოუდი საერთოდაც არ იყო საჭირო, ბურთის შენარჩუნება ჯობდა ალბათ. ჩავარდნენ და ადგილი არ დაუთმიათ, ისინი რაღაც პოზიციებს თმობენ, აი ახლა შედგა შერკინება და შეუტია ჰორნიკე ბუბუტეიშვილმა, გამოუვარდა ბურთი წინ ჯიმი ღამბაშიძე. მარჯვნი ცოტა ადრე უნდა განეშორებოდა ბურთს ჰორნიკე კალანდარიშვილი. გაატანა ბურთი მექერიშვილი, ცოტა დარჩა ლელომდე და ჯარიმა. ხელის ჩართვალი იქ ხაზის მოთამაშეების ჩართვას დერეფანში რა შეიძლება მოყვეს? ნახავ. მათიაშვილის და სიჭინავას დუეტი ძალიან კარგია. შეტევაში აქ არაჩვეულებრივად წაიღეს ბურთი წინ და დაამიწეს კიდეც. ლელოს ავტორი არის ინი შერყევა. აქ რა ჭკვიანურად გადაკიდა და პირდაპირ ხელში ჩაუგდო ტაბუცაძეს ბურთი, მეკომდა. აკადემია მე მგონი დღეს პირველად გაბედა და 8 კაციან დერეფანს ათამაშებს. აქამდე სულ 4-იანებს თამაშობდა ხოლმე, იმიტომ რომ უჭირდა რუიანში თამაში და შემდეგ ამან გაამართლა. ახლა სიჭინავამ წაიღო ბურთი, თუმცა დახვდნენ მაგრად. კარგად წაიღო, იქ ერთ ბოჭავს გაექცა, მაგრამ შემდეგ შეაჩერეს. კიდევ ერთი მიძალება ბურთით არის გელა მახარაშვილი. მახარაშვილი შეაჩერეს. ხამბაშიძე ისევ მარჯვენა ფრთაზე უდევს. კარგი გადაწყვეტილება მათიაშვილის იყო, ეს მაღალ ბოჭვას გავა. თუმცა ჯერჯერობით ამის შესახებ მატჩის მთავარი მსაჯი არაფერს ამბობს, როგორც ჩანს არ ჩათვალა. შერკინება, რომელიც დელოს არასენსის სასარგებლოდაა და მეკო ბურთ წინ იგერიებს წინ, მაგრამ არ ძალიან შორს. იქვე ახლოს გადავიდა 22-დან ბურთი. თუმცა ახლა ისევ დაუბრუნდნენ ძველ ვარიანტს, რა თქმა უნდა. გიორგი ილურიძე ადრესატი, რა თქმა უნდა, ზუსტად იქ ნამოგებული და შეუტია აკადემიამ შუაში ერთი დარტყმა. ტრავმა მიიღო, როგორც ჩანს ცისკარაბერიაშულმა. დიდხანს ცდილობდა მოწინააღმდეგის შებოჭვას. კარგად გაიშალა ბურთი მარცხენა ფლანგზე. უტევდა მეორე ხაზელი გიორგი ილურიძე, ისიც შეაჩერეს ოღონდ 22-ში. საკმაო მანძილი გაიარა აკადემიამ, თუმცა იქვე დაჯარიმდნენ ხატრები. გადაწყვიტა მსაჯმა მიეცა მოთამაშეებისთვის. აი როგორც კი შეცვალეს ბურთის ადრესატი, იმ წუთშივე გამოიცნო აკადემიამ, იმ წუთშივე წაიკითხა. ყველაზე სწრაფი და ყველაზე პრაქტიკული მხტომელები სწორედ ორივე გუნდში ბუბუტეიშვილი და ილურიძე არიან. აქ წააგე საკუთარი დერეფანი ლელოელებმა, შემდეგ დაარტყა ფეხი, ესე დიაგონალურად დაურტყა აქეთ ამ ხარეს ჯაბასი ხარულიძეს მოწყუშულმა, მოწყუშულმა დაიჭირა, დაუბრუნა ყიასაშვილს, ყიასაშვილმა აქეთ დაარტყა უკვე საპირისპირო ხარესადაც ლაზარიშვილია, მანაც დაიჭირა და სოსო მათიაშვილი მაღალ ბურთს დაკიდებს. დაკიდა. მიყვებიან აკადემიელები, მაგრამ მეკო უპრობლემოდ იჭერს ამ ბურთს ალალზე, აჩერებს თამაშს და უტევს თვითონვე. აქ უკვე ქონდათ მასზე თამაშის უფლება. სანდრო თოდუა. მოსაც მე მგონი ბურთი არ მისვლია ამ დრომდე. არ გიხსენებია არც ერთხელ, არ ყოფილა ამისი საბაბი. ერიკაშვილის დარტყმა აქ ბურთს ეუფლება. მათიაშვილი მოაქვს თავად, შემდეგ გადააწოდა ბურთი. ილურიძე. სიჩინავა ახლა უკვე ილურიძე. ახლა უკვე ილურიძეა, რომელსაც ასევე ილურიძე ეხმარება. კარგად დაარტყეს ერთი აკადემიელებმა, ბურთი სწრაფად ვერ გამოდის რაკებიდან, ამას უნდა მიხედოს აუცილებლად მასპინძელმა გუნდმა. იქ ბერიაშულმა კარგი ბოჭვა გააკეთა. ლაზარიშვილი არც შეუხედავს, ისე ამოაგდო ბურთი, სადა უბრალოდ ბედი დატოვა თამაში და დაუტოვა ის მეტოქეს. ახობაძე ძელი პასი მეკოს მისამართით, მეკო მიქვი ახლოში შეიყვანა ყიასაშვილი, რომელიც არ იყო მაქსიმალურ სტრაფეში, მაგრამ რაღაც უპირატესობა მაინც შექმნა. ახობაძე გადაკიდა. იქით სივრცე იყო. საბოლოოდ ბურთს დაეუფლა მოწურიშვილი და ფეხის დარტყმითვე დააბრუნა ლელოს არასენსის ნახევარზე. 10 დავით მოწურიშვილი, 9 ჯიმი ღამბაშიძე და შერკინება გოგა ხადარია, გელა მახარაშვილი და ნოდარ მექერიშვილი პირველ ხაზში, მეორე ხაზში 4 გიორგი ილურიძე, 5 თორნიკე სოიძე, 20 დავით ჩადუნელი, 7 თორნიკე კალანდარიშვილი და 8 დღევანდელ მატჩში ჯერჯერობით ერთადერთი ლელოს ავტორი გიორგი გოგლიძე. გაიჭრა ხაზი, წავიდა ჯაბასი ხარულიძე, ამოაგდო ბურთი, ვის ამოუგდო? ყიასაშვილმა აიღო ეს ბურთი მიწიდან. ცოტა უფრო მეტი ყურადღება აი ამ ბოლო პასის ამოგდების დროს ბევრად უკეთეს იქნებოდა, როგორც ერთი ისე მეორე გუნდისთვის. ბერიაშვილი წავიდა ძირს, მოიპოვა ჯარიმა, შეუძლიათ უფრო თამამად თამაში ლელოელებს. მეკო ახლოში შეიყვანა, ის შეიყვანა ჯღარკავ ახლოში, მაგრამ ამ უკვე ყიასაშვილი საფარი მაინც და მაინც კომფორტული არ არის ასეთი დარტყმა.
მაღალი ბურთი აწიეს აკადემიელებმა იქ ცისკარაბერიაშვილი დაეუფლა ბურთს და გაიტანა ხაზზე. ძალიან რისკიანად ითამაშა ახობაძემ, ძალიან რისკიანად, ახლოს მიუშვა და პასი მერე გაუშვა. ჯაბა სიხარულიძე ორნი ბოჭავენ და აბიჯებინეს ფეხი კიდეზე. 11 ნომრად თამაშობდა ახლა, უკვე 14 ნომერსაც მარჯვენა ფლანგსაც გაუშინაურა. 110 კილოა, 196 სანტიმეტრი სიმაღლის პირობებში. აბა როგორ გინდა სისტრაფი აკრეში გააჩენა. მათიაშვილი. ჰაერში ბიჭა. კარგი დარტყმა და კარგი მოხსნა ჰაერში ყიასაშვილისა. შეიძლება გადაყრაც ძალიან დროულად მოვიდა. თორნიკე ბუბუტეიშვილი. ბუბუტეიშვილი შევიდა გადაყრაზე, ახობაძე ფეხით დარტყმას აპირებდა და განახორციელა კიდეც. ბურთი მოძღრიშულმა დაიჭირა, გადააწოდა სიჭინავას, სიჭნავა მიქვე გადაიკიდა და თავადვე მიყვება ბურთს. აღება ვეღარ მოახერხა ლელოელებს დარჩათ, თუმცა თამაშის წესი დაირყვა, იქ წინ გადაუვარდა როგორც ჩანს ერთ-ერთ ლელოელს ბურთი. ბიგეს ეს ბურთი კვაჭმა მახარაშვილმა ბოლო მომენტში მაინც მიარტყა მას გუსლი და აი ჩვენივერი დაქნევა და წასვლა ხელაიას მხრიდან. ნამდვილად ძალიან კარგი შეტევა იყო. გრძელდება აკადემიელთა იერიში ამჯერად მორკინალების მიერ, თუმცა უკან დაახევინეს კარგი ბოჭვით ზამთარაძემ და ჯღარკავამ მოწინა აღმდეგეს. მექერიშვილი დაუთმო ბურთი თანაგუნდელს, ამ უკანასკნელს დაუვარდა, კონტრიერიშის შანსი ვერ გამოიყენა ლელომ. თორნიკე ბუბუტეიშვილი აი ზუსტად მარცხნივ წავიდა, რამდენი არიან პატარა სივრცეში, მეკომ თვითონვე წაიღო ბურთი. მეკო შებოჭეს, უყვარს თავად შეტევა კვირიკაშვილს და ხშირად მიმართავს ხოლმე ამ ხერხს. ორი წიტელ ჩაპუტიანის მოთამაშეებმა დადეს. აბუცაძე მარცხნივ წავიდა, თუ დააკვირდით, იგი ეწყობა მოლის დასახმარებლად, მაგრამ მოლს დახმარება არ ჭირდება, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად მიიწევს წინ და თავდება კიდეც ლელოთი. ლელოს ავტორი კი რევას დუგერობით 5 წუთი რა თანამედროვე რაგბში ძალიან ბევრია. აგერ წინა სეზონში სუპერ რაგბში 3 ლელო გაიტანა 5 წუთში. ჰაილენდერსმა და ფაქტიურად წაწაღებული მატჩი მოიგო. ნუ ეს იქ იყო მართალია, მაგრამ მაგალითი არსებობს. სოსო მათიაშვილი შეხედა კარებს და დაიქნია ხელი და ამითი 10 მეტრი მოიგო აი ამ ერთი პატარა ცრუმოძრაობით. ახლა დროზე უნდა გაათავისუფლოს. იმი ბამბაშიძე მოკლეფთაზე შეუტია აი ეს კალათბურთული ოფლოუდი არ ვარგოდა და საბოლოოდ დარჩათ კიდეც ბურთი ლელოს არასენსის მოთამაშეებს. შეიძლება სტრაფა ჩეტევის წამოღება კვირიკაშვილი. თავი მიყავთ იქამდე აკადემიელებს, როდესაც აი ესეთი განცირული ოფლოუდები უნდა ამოაგდონ. რატომ აკეთებენ ამას ვერ გეტყვი. ეს არის აი ზუსტად ეს გააკეთეს ილურიძე, სტრაფა დაწიეს, მალე მივარდა მას ამწევი და აიყვანა ჰაერში, რომ რითაც დრო მოიგეს აკადემიელებმა და უკვე შეტევაში არიან ბორჭვა ასეთი უნდა. აკაკი ტაბუცაძის მიერ შესრულებული, თუმცა ამატოს მაღალი დაარტყა საბრძოლო, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ლელოს ამ ტაიმში კვლავაც უნდა ბურთის აღება და ქულების მოპოვება და მოგება საერთოდ 40 წუთის. ამისთვის ყველა საფუძველი არსებობს. ლელოს ის როგორც წესი ყოველთვის უნდა. კი, ყოველთვის უნდა. არა, ხანდახან არის რომ პირველი ტაიმისთვის საკმარისია, რაღაცა სწაბულს ხარ, გირჩევნია გახვიდე შესვენებაზე დაისვენო, მაგრამ ამ შემთხვევაში ასე არ არის. გადაკიდა მეკო მაღალი ბურთი, თუმცა ახლოსი იყო. ვერ აიღეს. შეატევინა უფრო სწორედ ისევ ჯიმის რა ნომერმა გოგლიძემ, ლელოს ავტორმა, პირველი ლელოს ავტორმა ამ შეხვედრაში. კარგად წამოვიდა და მოითხოვა ბურთი თორნიკე ზოიძემ. ამბაშიძე. გაიშალა ბურთი ხაზზე. სიჭინავას გადააწოდეს შემდეგ ოფლოუდით, თუმცა მაინც და მაინც წინსვლა. ოჰო. არ იგრძნობა წინსვლა კი არა საერთოდაც შეიძლება ახლა და კარგად. ეს მოლია. მოლია და აკუფლება აქვთ ლელოელებს, ბურცხელი არ გაუშვან, არც გაუშვეს და წაართვეს ბურთი ანზორსი ჭი. მიაწვა აკადემია, ამოაგდო ბუბუტეიშვილმა, გაათამაშა კვირიკაშვილი, დაუარდა ბურთი გავაშელიშვილს, ყიასაშვილი მაინც გელდება იერიში. ტაბუცაძე შიგნით შემოვიდა, შეინარჩუნა ბურთი, იქვე არიან თანაგუნდელები, მარტივად გაასუფთავეს. კვირიკაშვილი დაარტყმევინა მეორე ხაზს. სტრაფი ბურთი ისევ მარცხნივ, ყიასაშვილმა მოითხოვა მარცხნივ და მიიღო კიდეც. შეაცურა ბურთი გავაშევილიშვილმა, შეყვა ტაბუცაძე და დამთავრდა პირველი ტაიმი. ში თამაშს განაახლებს აკადემია. გუნდის კაპიტანმა სოსო მათიაშვილმა მოედნის ცენტრიდან არეკნით განაახლა თამაში. ლელოს არასნესის მოთამაშეები დაეუფლნენ ბურთს და იქიდან გამოიტანენ ახლა ფეხის დარტყმით. მერაბ კვირიკაშვილს გადააწოდა
თორნიკე ახობაძემ პირიკაშულმაც ფეხის დარტყმით კიდეზე გადაიტანა ბურთი, არც თუ შორს 22-დან, იქვე დაახლოებით დელოდან 30 მეტრში. მანძილს ისევ არ გამოეკიდა მეკო ამ შემთხვევით მახარაშვილის პოზიციაზე, მაგალითად იგივე გიორგი ჭუაძე, საბაილურიძე, ესენი ხშირად ძირითადი შემადგენლობის მოთამაშეები არიან ხოლმე, ჭუაძე კაპიტანიც არის ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში ისინი სათადარიგო სკამზე დაჭრნენ, რის გამოა ეს უფრო გვიან რო ჩაერთონ საქმეში და ენერგიულებმა გაამწვავონ თამაში ამისთვის, თუ სხვა მიზეზია გვერ გეტყვით, ამას ყველაფერს ვნახავთ. მანამდე კი აკადემია გადავიდა შეტევაზე. ანზორ სიჭინავამ ძალიან კარგად ითამაშა. კარგი იყო, ბურცხელი გაუშვა და შემდეგ გააგრძელა შეტევა, როდესაც მიწაზე წაიყვანეს, ამით კიდევ რამდენიმე ნაბიჯი მოიგო. ახლა უკვე შეტევაში არის შუამარბი იოანე ხელაია, რომელსაც უკან დაახევინეს. ბურთი ისევ მასპინძლებისა, მოძღრიშვილი ზოიძე შეიყვანა, ზოიძემ ერთი პატარა დაიქნია და თვითონვე წავიდა. ბურთი ისევ შენელებულია რაკში, დააკვირდით, არ გამოდის სტრაფად და ეს რა თქმა უნდა მინუსია შემტევისთვის და პლუსია ამავე დროს დამცველი გუნდისთვის, იმიტომ რომ სწორედ ისანელებს ამ ბურთს რაკებში, თან ისე რომ წეს არ არღვევს. მახარაშვილი წაიღო ბურთი, აი ეს სულ სხვა საქმეა, მალე გამოვიდა ღამბაშიძე, დაარტყმევინა მორკინალებს, თორნიკე ზოიძე კარგად გაიარა წინ მანძილი, გადალახა უპირატესობის ხაზი, მარცხნივ ჯიმი ღამბაშიძე არაცლიან მას, აი ახლა შეიძლება მარცხნივ თამაში. დაახევინეს უკან მეტოქეს. სოსო მათიაშვილი ახლოში აუგდო იოანე ხელაიას, რომელსაც კარგად დაუხტნენ, გადმოაგდეს უკან. ხელაი არ არის ძალიან დიდი, შესაბამისად მისი უპირატესობა სისტრაფეა და სტრაფი თამაში. ვის შესაძლებლობა ორნიკე ბუტეიშვილმა 9 ნომერი გამოიჭირა თუ მდგომარეობაში. შემდეგ ცოტა შესაბამისად 22-დან განახლდება არეკნით თამაში. ერიკაშვილი შორს ურტყამს. მოწინა აღმდეგის ნახევარზე. მათიაშვილი გვერდით სიჭინავა ყავს. თავადვე აწია მაღალი ბურთი და სიჭინავა მიყვება მას. მათიაშვილი და სიჭინავა ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო წყვილია საერთოდ ამ ტურნირზე. მეკომ წამოიღო ბურთი, გაატანა თორნიკე ახობაძეს, ახობაძემ თავის მხრი მოძებნა, ყოველ შემთხვევაში ცდილობდა მოეძებნა საღინაძე. დაკარგეს ბურთი და ახლა უკვე კალანდარიშვილი, მაღალი ბოჭვა ჯარიმა. ეს ძალიან სახიფათო წყვილს ქმნიან, რომ ჩვენ ველოდებით, როდის ვნახავთ ამ მომენტს დღევანდელ შეხვედრაში, ისევე როგორც ყიასაშვილი და კვირიკაშვილი. რა თქმა უნდა, ეს ორი წყვილი ძალიან დიდი გამოცდილების მქონე, ორი ძალიან მაღალი კლასის მორაგბე. მეკომ ამჯერად ფეხი დარტყმა, ამჯობინა ცოტა ზედმეტი ხომ არ მომიდა? არა, ძალიან კარგია ყველაფერი. ისიც კი გათვალა, რომ 22-ში არ შევარდნილიყო ბურთი და გარეთ დაეჭირა მათიაშვილს. თუმცა მათიაშვილის დარტყმაც ბწყინვალე იყო. 22-ში ჩააგდო და შემდეგ გადავიდა ბურთი კიდეზე. ელოსარასენს ორი ძალიან კარგი მორკინალი ყავს, ახალგაზრდა მორკინალი. დააკვირდით ეს მოკლე ეს მზერა რა კარგი მომენტია ერთმანეთს, რომ თვალ გაუყრიან ხოლმე და შემდეგ უცებ გადაწყვეტ რომელიღაცა დაიძრას და ამითი გრძელდება თამაში. კვირიკაშვილი კარგად შეიცურა, თუმცა კარგად დახვდა იქ ბურთს სიჭინავაც, იქ თამაშის წესი დაირღვა მანამდე დაცული მოთამაშეებს შორის დერეფანში. ისევ წინ გაუვარდათ ბურთი და ჩადუნელი როგორ გადაახტა მეტოქეს. დაიხარა მისი მეტოქე შესაბოჭად და გადააფრინდა თავზე ჩადუნელი, გადაკიდა შემდეგ გამბაშიძემ, ვინ აიღებს ამ ბურთს? აიღო სოსო მათიაშვილმა და ლელო, სუპერ ლელო მარცხენა ფლანგზე. ძალიან კარგი იერიში იყო, რაც მათიაშვილის ლელოთი დასრულდა. მეტო ბუბუტეიშვილი გავიდა. საღინაძე მოედანზია, ბერიაშვილი მოედანზია. სავარაუდოდ ბუბუტეიშვილმა დატოვა მოედანზე. კარგი დარტყმა აკადემიის მხრიდან. ამდე კი თენგო ზამთარაძე ააგდო ბურთი, კარგად მოხსნა საღინაძემ, ახობაძე, კვირიკაშვილი დაარტყმევინა ახლა შემოსულმა მამამთავრიშვილს და თვითონვე წაიქცა. მამამთავრიშვილი არ ვიცი რა სწამოკრა ფეხი, მაგრამ წაიქცა ინერციით, როგორც ჩანს კონტაქტზე მიდიოდა, როდესაც წინაღობა ვეღარ ნახა, შემდეგ უკვე რამდენიმე მეტრი გაირბინა და დაეცა. მოძღრიშვილის შესანიშნავი დარტყმა, თუმცა ადგილზეა კვირიკაშვილი, პატარაზე გადაკიდა, დაზღვევაზე თუ არის ვინმე, არის სიჭინავა, გაასწორებს ახლა სიბლს, დაუფარეს მასაც. გიორგი ილურიძემ გადაარჩინა მომენტი.
ძალიან აირია თამაში, ეს აკადემიას ხელს არ აძლევს, მათ უნდა მოახერხონ და დააწყნარონ თამაში. თუმცა მათიაშვილი როცა მოედანზე, რა დაწყნარებაზეა საუბარი? იქვეცა და გამწვავება. შემდეგ ფეხის დარტყმა დავით მოძღვრიშვილის მიერ. ბურთი დაეცა მოედანში, არ გადავიდა. ყიასაშვილი ახლა 22-დან თავად გადაიტანს კიდეზე. კიდეზე არ გადაიტანა. არა, ისევ მოედანში, ღამბაშიძე. მოძღვრიშვილი. აშალა სიჭინავაზე, სიჭინავა დაიძრა ერთი მოძრაობა. ზოიძე ამოვიდა შიგნით, მაგრამ ნელა იყო ეს ყველაფერი შესრულებული, ამიტომაც მარტივად შებოჭეს. ლომაურია გამოსული მოედანზე. ახალი კვაჭი. დააგდო პირდაპირ მეტოქე და დუგლაძეზე მივიდა. ძალიან კარგი კონტაქტი იყო. შემდეგ მამამთავრიშვილმა ამოაცალა ბურთი, მაგრამ ვერ შეიმაგრა საბოლოოდ. ღამბაშიძეს დარჩა და გაიშალა ბურთი ილურიძე. აქ ისე ამოძემ ისევ მოძღვრიშვილს ამოუგდო გაჭრა ხაზი. დუგლაძემცა და შეჩერება, შემდეგ აი ბლოკირება, აი აქ. შუამარბის პოზიციაზე, ხოლო სოსო მათიაშვილმა დარტყმის საქმე გადაიბარა. კარგად ითამაშა, არაჩვეულებრივად ითამაშა სწორედ გიორგი ჭუაძემ. ეთყობა ჯანღონით სავსეა, შემოვარდა და მეკო კვირიკაშვილს ერთი ტაქტით დაასწრო. სანამ ის ფეხს დაარტყამ და უკვე მივარდა და ბოჭვაში ასრულა. ოიგერია ბურთი ოღონდ მოედანში. ახობაძემ დაიჭირა ლაზარიშვილმა, გადააწოდა მათიაშვილს და აგერ წეღანო ვახსენებდით. არეკ ზუსტად ის შეასრულა სოსო და აქედან კარგი შეტევის წამოწყება მით უფრო როდესაც იქ იდგნენ სოსო მათიაშვილი, იქვე იყო სიჭინავა, მათ შეეძლოთ ძალიან დიდი პრობლემების შექმნა ლევოს არასაც. კარგი იყო გაჭრა ხაზი ჩადუნელმა, ოღონდ ეს მოხდა მას შემდეგ რაც ისი ლევოს არასენსი გასვლით მარტს გამართავს რუსთავში ხარების წინააღმდეგ, ხოლო ფაში იქნება ერთი კარგი დარტყმა ბუბუტაიშვილმა. მოიგოს უფთა ჩამოუგდო ახობაძეს კვირიკაშვილი. პასი არავის აქ შეიძლება აიღოს, არა, ვერ აიღო აკადემია მესბურთი. გადაარჩინა მშვენივრად ბექა მამუკაშვილმა. შეინარჩუნა კიდეს ეს ბურთი უბრალოდ. თუ ხეცოიძე 22-ა თუ 23-ა? 23-ა. ხეცოიძე შემოსული მოიგოს. უკვე დავთქვი ის ამბავი რომ 22 ნომრით მამუკა უგუტეიშვილი, რა თქმა უნდა. არა, ვინაცლის მოლის დაყენებას. ისე უგუტეიშვილი, ისე ვარ ეთამაშებიან, აი ახლა. ახლა უკვე ჩამოყალიბდა მაინც მოლი. ძალიან სარისკოა იქ არ თამაში, იმიტომ რომ ძალიან დიდ მანძილს თმობ, 15 მეტრიანში რომ 2-3 მეტრს დათმობ უკვე ძალიან ბევრია. შესაბამისად მოუწიათ მოლში შეცვლა. უბრალოდ ეს მოლი დაშალეს მარტივ ამრავლებად. ბურთი ვისია. ბურთიც და უპირატესობას ლელოსია. მათ გააგრძელებენ იქნებ ცოლად. ისე ბუბუტეიშვილზე ის აი ამჯერად უკვე ნახეთ დაბლიდან შევიდა. თუმცა წინ მაინც მიიწევს ლელოს მოლი, მიიწევს და მთავრდება მეტოქის ლელომდე მიუსვლელად. უპირატესობა ისე ლელოებისა, ლელოელებისა და მე მგონი ყვითელი ბარათიც იქნება. ახობაძე მიქვე დაარტყმევინა. ახვედრა კარგი მოაწყეს თეთრებმა. უპირატესობა ისევ ლელოსია. აი ლელოს არასეს გულშემატკივრებიც. გააქტიურდნენ, საღინაძე წავიდა. შებოჭეს, კიდევ ერთი შეტევა იქნება ახობაძე. ისევ მორკინალებს დაარტყმევინებს, საკმაოდ დიდი ხანი გააჩერა ბურთი რაგში, ამიტომ ხაზზე გაშლას აზრი აღარ აქვს. აქ მოლის დაყენებაც ადეს და მე მგონი გამოუვიდათ კიდეც. გამოუვიდათ, უბრალოდ ისეთი მწყობრი არისო როგორც წეღან, ამიტომ ბურთი გამოვარდა, გაუტანა ბურთი მეკოს. ახობაძემ შემოირბინა და ამოუგდო ბურთი თანაგუნდელს. რომელი იყო ეს ზუსტად ვერ დავინახე, მაგრამ კარგი იყო ყველაფერი და ხეცოიძემ შემოსვლა ლელოთი აღნიშნა. ჩინელს მოუგო რამდენადაც მახსოვს, რატომ ვიცი, ესეც კი აღარ მახსოვს, იმდენად არ ვარ ჩახედული საჭადრაკო სამყაროში. ისე კი მიყვარ ჭადრაკის თამაში. მეკო კვირიკაშვილი, შორს მოიგერია ბურთი მოედანში. ლაზარიშვილი, მათიაშვილი. ძელი პასი სიჭინავას. კიდევ ერთი პასი მარცხნივ მოძღრიშვილი ჩაიტანეს ხელაიამ და ხელაიამ ჭუაძეს დაუთმო. ბურთი ჭუაძე ბურთიანად შებოჭეს. იმდენად არ იყო ეს ყველაფერი რაც გაკეთდა სახიფათო და იმდენად სისტრაფე აკლდა ამ ყველაფერს. მხოლოდ პასები იყო სტრაფი, თორემ დანარჩენი წისვლა საერთოდ არ ქონდათ აკადემიელებს. დაკარგეს მათ აქ შანსი სტრაფი კონტრიერიშის. ლომაური, ზოიძე. გაიშალა ბურთი ხაზზე მათიაშვილი. კარგი იყო გიორგი ილურიძე, არაჩვეულებრივად შემოხტა შიგნით.
ისევ ლომაური აქტიურია ძალიან ჩატევაში, თუმცა დაცვაშიც არაჩოლებრივად თამაშობს. ლელოს არასენსი გოჩს არ უთმობენ მეტოქეს და 40 მეტრიან ზონაში შესვლა საერთოდ ვერ ახერხებს აკადემია. ახლა ნახევარი კორპუსით შევიდნენ. ჭუაძეში უტევდა წინა ეპიზოდში გამბაშიძე, კიდევ გამბაშიძე, გიორგი გამბაშიძე, ამჯერად ის ჯიმი იყო. ოძღრიშვილი სიღრმეში ზურგს უკან პასი. ლაზარიშვილი ხელით მოიშორა, ამოგდება, სტილობს, არ უნდა ამოაგდოს, თორემ დავარდება. კარგი იყო ლაზარიშვილი აქ, რომ გაუძლოთ ტუნებას. გამბაშიძე გაიტანა მოძღრიშვილზე. ოხოხოხო, აი ბურთის წინ გავარდნა და კონტრშეტევის შანსი. გავაშელიშვილი ფეხით შეიცურა, უყვარს მას ფეხით თამაში. მათიაშვილმა დაიჭირა ბურთი და გამოექცა ორ კაცს ერთ ბეწოადგილზე. შემდეგ სიჭინავა ჩართო თამაში. სიჭინავა იქვე შეაჩერეს, არადა სისტრაფეს ისის იყო კრეფტა. მოძღრიშვილი ამოიღო ჭუაძემ, დაეჯახა პირველ ხაზელ ბორტკიფანიძეს, რომელმაც მეგობრის დახმარებით კარგი დღე არაყარა. ათიაშვილი პირველი ბურთი მოითხოვა, ცუდი პასი გაუშვა წინ და დამთავრდა ამითი შეტევის მცდელობა. იმდენად კარგად გას ლელოს არაბრუნდა, ერთობა დაშავებული იყო აქ. გააჯანჯლეს როგორც ჩანს ლელოელებმა ეს ეპიზოდი. ხო, რო შემოვიდა პაპიძე იქ ჯერ დერეფანში წავიდა ბურთის მოსაწოდებლად, მე აღმოჩნდა რომ ზამთარაძე იქ იდგა და საერთოდაც არ ჭირდებოდა მას ბურთის მოწოდებაში დახმარება და სანამ ამ გაურკვევლობაში გაერკვეოდნენ ლელოელები, საჭმო ბურთი აკადემიას გადასცა. გიორგი გამბაშიძე ძმისგან პასი მიიღო, ერთი მეტრანახევარი გაიარა, შეადგენს. აიჭი არიან, ნახე რა. სად წავიდნენ? ბოლომდე ამოწურეს ის 15 მეტრი, თუმცა ამან არ უშველა, ბურთი დაკარგეს და აქედან წამოიღო ბურთი საღინაძემ, თუმცა არც თუ კარგი გადაცემა გააკეთა. საბოლოოდ ბებს, რომელმაც აქამდე 4 თამაში წააგო, ის რა თქმა უნდა გამარჯვებაზე ითამაშებს. აი აქ ჯიმი გამბაშიძე ცდილობს ბურთი შეინარჩუნოს და ინარჩუნებს. აქ ჩავარდნილია ლელოს მოთამაშე. და პაპიძის შემოსვლის შემდეგ ზამთარაძე გადავიდა მესამე ხაში. დაკარგეს აქ ბურთი აკადემიელებმა კონტრიერიში. ფეხით თამაში ამჯობინა. მიუშვა აკადემიელები რომ ითამაშონ თვითონვე. თუ გადავა თვითონვე ბურთი, მაშინ უკვე სხვა საქმეა, შეუძლია ჩერკინების იმედი ჰქონდეთ ის ბურთს. ასე ციკლია. თუმცა მაინც და მაინც ყმაყოფილი არ იყო თავისი შესრულებული დარტყმით. კვირიკაშვილი გაძვრა. იქვე ყავს თანაგუნდელი. არა. ლოკი ხომ არის, თუ არც თავიდან ქონდა, მაგრამ აი ხე უპირატესობის ხაზის გადაკვეთა უფრო და უფრო უჭირთ აკადემიელებს. აქ საერთოდაც დაიხიეს 10 მეტრით უკან და აქედან დაიწყებენ იერის ჭუაძე, მაგრამ დაუხვნენ, ბურთს უჭედავენ, ვერა ჯერჯერობით ვერ მოახერხეს. და მოის შემდეგ გაიჭედა ბურთი. კი, რაღაც ხრიკები არის, მაგრამ ისე არა რომ დაადგე და არაფერი აკეთო. აქ კარგად დაათამაშეს. კეთოიძე გაიყვანეს გარღვევაზე. ჩვენივრა დინარჩუნებს ლელოს არასენსი ბურთს, ახლა უნდა მოახერხოს მან და დამკვიდრდეს მეტოქის ნახევარზე, ითამაშოს თუნდაც ასეთი თამაში. აქ ჯარიმა რაკში ხელი თამაშის გამო კარგი. ბუბუტეიშვილზე ააგდო. აქ სრულიად მოუგო კუაში და სისტრაფეში მეტოქეს ლელოს არასენსმა. მაღალი ბურთი სიჭინავა აიღო ნახტომში, ჩამოიშორა ერთი ბოჭავი, წავიდა მეორეზე, ამოუგდო მათიაშვილს. ისევ მათიაშვილის სიჭინავა, გვერდი გვერ თამაშობენ, თუმცა არც ერთ არც მეორეს ისეთი არაფერი გამოძიეთ, რაც გუნდს ძალიანაც წინ წაიყვანს. ბოძღრიშვილი მაგრა დახვდნენ. პაპიძე იყო. ზოიძე ალბათ ცოტა მეტი ავანტურაა საჭირო, თუმცა უჭირს თამაში საჩქარება აკადემიას და გარისკვაც. თუმცა რიცის გარეში აქედან უკვე ალბათ აღარაფერი გამო. გაშალეს თამაში, ჭუაძე წავიდა ორკაჩორის, ორივე კაცმა ბოჭვა პირნათლად შეასრულა. გამბაშიძე შენელდა ბურთი რაკში, იქვე მორკინალებს არტყმევინებს. კარგად ითამაშა ძალიან ბექა გვარამია, ერთ მხარეს დაეცა და მეორე მხარეს დადო ბურთი, თუმცა ჯარიმა მაინც სახით აკადემიას. ეს ერთი და მეორე აი აქ იქნება თამაში და ორი წუთი ეცდებიან ბურთის შენარჩუნებას, თუ ლელოს დადება ვერ მოახერხეს. კარგად დახვდნენ მეტოქეს მოლში აკადემიელები, კარგად, აი ამ მომენტამდე ყველაფერი კარგი იყო. ახლა მაინც ცოცხალია ეს მოლი, ესაა მთავარი. ლელოელები აგზელებენ წისვლას, წავიდნენ მიწაზე, ხას იქით ვერა, ხას აქეთ ჯერჯერობით.
გაიშალა ბურთი ხაზზე კვირიკაშვილი თავაცავა აუცილებლად და ეს ლელოა. არ არის ჯერ ლელო, არ არის ვიჩკარე ცოტა. რაღაც სანტიმეტრები დააკლდა ლელომდე მეკოს უბრალოდ ერთი ხელის გაწვენა. ალბათ ნახევრად გაშლა იდახში. თუმცა ლელო მე მგონი მაინც არის. არა, დაიცვეს თავი. დაიცვეს თავი და შერკინება იქნება. შეუძლიათ კიდევ ერთი შერკინება მოითხოვონ. ან უბრალოდ გათამაშონ და საღინაზე შეატევინონ ასეც იქცევიან ზუსტად ახობაძე. მარჯვნივ კვირიკაშვილმა შეკცეული გადაცემა გააკეთა და პაპიძე იყო. ლელო სიახლოვეს მიდის. ისევ თამაში კვირიკაშვილი თავად წავიდა. ვერც ახლა მოახერხა დამიწება, გადმოიყვანეს უკან. დაახლოებით 3 მეტრი ატარეს. მორკინალების მიძალება აქ. წინპასი იყო? როგორც ჩანს ასე. და მატჩი დასრულდა. 18-15